Bogeyslam Beat am video și s-a îmbogățit fake call prank friends aplicația s-a numit special obiteț și a exiliat că am oricărnut se aplicația rogorit ani și lebit. Anu, mă gărite të xartit se situația și rom, gine țasula da, am țasula da, ezept raime mizes, rom titkos vigasam da girecat, da, e saris mizezi, misom țahuidet, în concretul iad griden. Nu e ca vin rogor ca moi celeb se suke mistrubrizia da, nu at condam am aplicația sa cu se stanișnul lebaru ca moi canut cu instrubrizia mea. Șegile ce hoidet Play Store și sa celu ție bași fake call prank experience da, gad moi celu TS versia. Vajet instal Kilax, nu aplicații zoma aralistidi, sulagat 7 MB am dea, da, downloadat instalațias. Instalația Morcea și Guzdeu pe Gaușuat. Da, crește Guzdian. Acum ne șeguie da amatot foto, romelis camuci teba, dar e cu istros. Ai mai gata dico sa es foto. Șemne că neim, șeguie ce absolut sa sruoli saheli. Ai mai gata istaule meti. Ansa strapo sacme. Ან სასურველი შეიყვანეს თქვენს ფანტაზიაზე და დამოკიდებული იმ სიტუაციიდან გამომდინარე. ასევე აქ შეიყვანეთ ნომერს. ან სასურველი ნომერს შეგიძლიათ რაღაც ამერიკული ნომერი შეიყვანოთ, თურქული, რუსული, რაც გინდათ, ან ქართული, ასე შემდეგ, ეს თქვენზე დამოკიდებული. ასევე ედვოისი არის რა, ანუ შეგვიძლია დავამატოთ ჩვენი ჩანაწერი. Ან სასრული მუსიკა ვირჩიოთ, რომელიც ჩაერთვება ტელეფონზე პასუხის დროს, ანუ ვითომ და პასუხის დროს რა. შეგვიძლია აქ ჩავწეროთ ხმოვანი სიგნალი და ის დავაყენოთ ჩვენს პასუხის შემდეგ, რაც უნდა ჩაერთოს ჩვენს საუბრო მიკროფონში. დინამიკში. ვაჭერთ Save Relax, ნუ აქ შეგვიძლია ასევე სტილი ავირჩიოთ დარეკვის. Მაგალითად S20 პლუსის სტილს ავირჩევ და დავამახსოვრებ მას. შემდეგ დავაჭერ Save Relax და აქ ავირჩევ დროს თუ რამდენ ხანში დარეკოს ჩემი მიზეზისთვის. მოდი მაგალითად დავირჩევ 10 წამს. აი ესე. დავაჭერ Done Relax, რის შედეგადაც 10 წამში უკვე დამირეკავს ვითომ და ის კონკრეტული ადამიანი, რომელიც შევავს. ვაჭერ Hello Relax, აქ უკვე უნდა გავააქტიროთ, რადგან იმუშავოს ეს აპლიკაცია. აი აქ არის Call Assistants, მოუნიშნოთ. გამოვიდეთ უკან და ახლა თავიდან შევიდეთ აპლიკაციაში. უკვე გავააქტიროთ ყველაფერი. მოდი თავიდან შევავსოთ ახლა. აქ ნომერი, აქ სტილი დარეკვის, იყოს ესე და save. ავირჩიოთ 10 წამი, დავასეივოთ და ახლა შეგვიძლია გამოვიდეთ და ესე დავდოთ ტელეფონი. ამის შემდეგ დარეკავს 10 წამში. ნახეთ. შემიძლია უპასუხო და თითქოს გავიდე კონკრეტულ საქმეზე. Მოკლედ, სულ ეს იყო ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გამოიწერეთ არხი და თქვენ აღარ გამოგრჩებათ ახალი და საინტერესო ვიდეო ყვითლები.